ყვითლდებიან თრიმლები, ყვითლდებიან ნეშონი, დგება წვრილი წვიმების და მოწყენის სეზონი. ფითრდებიან დღეები, მწიფდებიან პანტები, ბოყვას ბოყოტყეებით, ჩამოდიან დათვები. ტყე სოფელზე წაბმულა ჟვერით, შქერით, პარტახით, ბელს მიუძღვის ჭამპურა ხვადი ბარკლის თახთახით, მწიფეს ხმარტლებს არხევენ, მწიფე პანტებს ბერტყავენ, ნიგოზს ღრჯოლით ამტვრევენ, სკდებიან და ხეთქავენ. ერთი ამბობს მომწყინდა, ზღმარტლი ხორცი მწადიან, ჯაფარიძის ბოსტნიდან მესხებისას ჩადიან, რის მცველი და რა მცველი წვიმს, არც თოფის დამცლელი, არც ყასიდად დამშლელი, არ ჩანს რაჭას რაჭველი, დედაბრები ურდულით კარებს გამოკეტავენ, სარკმლებიდან ქურდულად გამოხედვას ბედავენ, სერზე სვინი, ნათიბი ლპება, გკითხავ რისაგან ბრუნდებიან დათვები კვლავ თამარის კლდისაკენ, შორს ნისლებით ქორავენ, ღლაბუცობენ, გორავენ, ლბილ ფუჩეთში სკორავენ თან მთელ რაჭას ჭორავენ და განა მარტო რაჭა, ფშავ ხევსურეთს სხვაცაა, არაფერი შეგეშალოს რაჭის დღეში სხვაცაა, ფოცღვრებს და უთოვია, ზვარეთს მოსთობს საცავ. საცავ.